Moge salmevit. Mere korespondentiguli cirkis direktori, telichoni kolektivi sakhelit minda kalbatones mogilotsot 8 marti. Dges gansakutrebulad migurotsat chveni kveqnis nomerbiver kalbatos, prezident Salome Zurabishvilis. Yeisemevit, batono mitne Salomes rato mogilotsat vetgamigi. Mage kho sqaneri khasieti gemuevline. Erge khsud reebi chagvitare. Tavi mogchem teli Rusitis mashtabit. Nu tskharo Birakli. Khomitsi rogori ketini da mimtevebeli guli maqs. Ai istorit ma ketili gulis kokorshi genetsvalit batonu bidinere. Ai magul sekhla am mogigebdit, chavkotsnidi. De chevbe brunibdi uken baton bidinere. Zan undobe Birakli. Azri araqs. Aram gonia sanme dagapurno. Mains di medlobe batonu bidinere. Mains ur mesi medlobe. Modi Irakli movitsiot, chveni shesani shiram kalbatoni, chveni prezidenti Salome Zurabishvili. Madlobeli var rom kveqnis araformalur martvelobas gaunatda goneba makhviloba da milotsavs saqovelta sakalakta shoriso dgesastsauls 8 marts. Kalbatoni Salome, tkhov daikavot chveni sapatio adgili. Chveni politikosebi gadmoktsemen sajukrebs kholo, tavar sajukars, bolos gadmoktsevt me. მე მინდა დავიწყო პირველ რიგში ბოდიშთ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში არ ვიცი რისთვის ვიხდი ბოდიშს, მაგრამ ლაპარაკს ყოველთვის ასე ვიწყებ. ქალბატონო სალომე, გილოცავთ 8 მარტს და მე მინდა გადმოგცეთ გასართობი ფორმატის საჩუქარი. კონკრეტულად კი ბატუტი. აი შეხედეთ, აი ნახეთ, აი ახტებით, მერე დახტებით. დიდი მადლობა ამ შვენიერი სახტომიალოსთვის. ეს ბატუტი, როგორც თქვენ უწოდეთ სახტომიალო, გამოხატავს თქვენს პოლიტიკურ სტატუსს. ხალხთან ახლოს და ოდნავ ზემოთ. ანუ რომ ახტებით, იქნებით ოდნავ ზემოთ. რა ორიგინალური საჩუქარი არის? შეიძლება ვცადო? ხალხთან ახლოს. ოდნავ ზემოთ. ხალხთან ახლოს. ოდნავ ზემოთ. ხალხთან ახლოს. ოდნავ ზემოთ. ხალხთან ახლოს. ოდნავ ზემოთ. ხალხთან ახლოს ოდნავ ზემოთ. რა კარგი გასართობი მოუტანე გიორგი ყოჩახ, მაგრამ ეს ხალი საწავიდა კაცო. სადიღავი სალომე. გამოვიყენე მომენტი და შეხვედრა გავმართე მაკრონთან. მინდა გავხაზო რომ ამ ვიზიტისას დავზოგე ბიუჯეტის ფული. აუ ბატონო ბიზნეს ბატუტი რომ ქონოდეთ ამის დროზე ჩარდერით კი არ წავიდოდი ამერიკაში. ქვეყანა ფული გადაიხადე მემეთი. აბა კაცო აბა, ბედი არ გაქვს ირაკლი, ბედი. აბა ახლა ერთი ვნახოთ მიშიკო რასაჩუქებს პრეზიდენტს. მე მინდა პირველ რიგში მოგესალმებდა მოგილოცოთ 8 მარტი. არდაგიმალავს თავიდან ცოტა სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი ამ ქალბატონის მიმართ, აბა ეხლა რა ვქნა. მაგრამ განკუთვნების შემდეგ დაიმსახურა ჩემი სიმპათია. მე მინდა ეს მოკრძალებული საჩუქარი გადმოგცეთ და იმედი მაქვს გონივრულად გამოიყენებთ მას, რა შეიძლება მალეთან. მადლობა მიშიკო, მაგრამ რა მინდა ეს კალამი აქა? ეს უბრალო არ გეკურს. ეს ჯადოსნური კალამია. და რატომ არის ჯადოსნური? აი ჩემი შეწყალების დოკუმენტს რომ მოაწერ ხელს, მაშინ ახავ თუ არ იქნება ჯადოსნური. აბა ნახ. რა კარგი საჩუქარია, ყოჩახ, ყოჩახ. სალომე, სანამ ღონისძიება დამთავრდება, მაგ პასტას მე შეგინახავ საგულდაგულოდ. არ დაკარგო შემთხვევით. როგორი ყურადღებიანი ადამიანი ბრძანდებით ბატონო ბიძინა. ყველას მიმეთ ყურადღებიანი რე. მადლობა რომ მეც მომაქცით თავის დროზე ყურადღება და მეორედ გამაგდით თანამდებობიდან. დიდი მადლობა ბატონო ბიძინა. ირაკლი, მე მგონი შენ გადამეტებული ყურადღება მოგაქციე. თანაც ორჯერ. ახლა კი ჩემი განსაკუთრებული საჩუქარი მინდა გადავცე ჩვენს პრეზიდენტს. სალომე, აი ეს ყუთი გამომართვი. ვაიმე, რა სი ორიგინალურია. ოღონდ, ჯერ არ გახსნა სალომე. ეს ერთგვარი სიურპრიზია. აი, პრეზიდენტობის ვადა რომ ამოგეწურება, მერე გახსენ. მე მანამდე მოთმინების ფიალა არ მეყოფა, ამიტომ ახლავე გავხსნი ამ საჩუქარს. ორა სულ სწრაფი ხარ სალომე. რა არის ეს ფურცლები? როგორ გავიგოთ? სალომე, ეს არის პროკურატურის მიერ შენ წინააღმდეგ შეკრებილი საქმეების ტრილოგიის პირველი ნაწილი. ისეთ ისაინტერესო საკითხები და ისე ჩაკითხებს, წყალი ვით იკითხება. თვალს ვერ მოწყვეტ. სხვათა შორის განაჩენის ბოლოში წერია. ხოდა ეს პასტა, როგორც დაგკვირდი, ჩემთან იქნება. მე შეგინახავ. არ დაგეკარგება.